ერს მივმართავ, არ წავიდეს არსად. თბილი კერის ერთგული მსურს დარჩეს. საქართველო უქართველოდ რა სანატრელი რატომ უნდა გახდეს? იმედები არ დაკარგოთ, არა. დღეს თუ ვერა, დაველოდოთ დამდეგს. ქართულ ნენას მოვეფეროთ ისე, ქართულად რომ წაუმღეროს აკვნებს. სამშობლო ხომ სავანეა გმირთა, მათ საფლავზე ვინ გაკაფავს ბარდებს, მუხლმოდრეკილს ვის იხილავთ ცრემლით, ჩუმი ლოცვით, ვინ აანთებს სანთელს, რომელს ვანდოთ სადღეგრძელო მშობლის, შვილზე უკეთ ვინ ღაიტყვის სათქმელს, ვინ ისურვებს მტრის რომელი მოდგმა გმირთა სული შეაგებოს ნათელს. ქართველებო, არ წახვიდეთ არსად. ამ ცხოვრების აქ ვიპოვოთ არსი, აღვადგინოთ სულიერი ძმობა ბოროტების, რომ გავტეხოთ ნავსი. მტრების ხმლებით ამოჩეხილ ველზე აბიბინდეს წინაპრების ვაზი. მიმტევლობით გზა-სიკეთის ვპოვოთ დავიწყებას, რომ მიეცეს ბრაზი. აქ ვილოცოთ საქართველოს მთებში წკრიალებდეს სამრეკლოზე ზარი. სიყვარული გაუღივოთ შვილებს სამშობლოსთვის, რომ აწიონ თასი. შევაყვაროთ დალოცვილი მიწა, არ დაადონ არასოდეს ფასი. ჩავახუტოთ მშობლიური ენა, არ მოედოს ისტორიას ხავსი. არც იფიქრონ, რომ არსებობს სადმე საოცრება საქართველოს მსგავსი.